საჭიროების ციკლს. პონიუს, რომ წარგლებში წისავრებთ ყველა იმის შესახებ, რომელიც სკოლას და მის მოსწავლეებს ეხება. ეს მოიცავს ოლიმპიადებს, ტურნირებს, კონკურსებს და პროექტებს, ყველა გახსნის, რელაციები, როგორც მრავალ სხვას. გარდა გამჟამაში ვისაუბრებთ იმ ყველაფერზე, რაც ამ სემესტრის დაწყებიდან ჩვენ კიდევ ოქტომბრის დასაწყისში სკოლაში გაიმართა ყოველწლიური თვითმმართველობის არჩევნები, რომელიც როგორც ყოველთვის ორ ნაწილად იყო დაყოფილი. კლასთა თვითმმართველობის არჩევნები და შემდეგ თვითმმართველობებს შორის თვითმმართველობის თავმჯდომარის არჩევნები. სწავლობდა თვითმმართველობის თავმჯდომარის არჩევნების შედეგები კი შემდეგია. საბაზო სასწავლებლის თვითმმართველობის თავმჯდომარედ არჩეული იქნა მეშვიდე კლასის მოსწავლე ნიკოლოზ თევდაძე, ხოლო წლევანდელი სკოლის თვითმმართველობის თავმჯდომარე არის მეთორმეტე კლასის ნინი ჟვანია, რომელსაც მოადგილეები ლევან ლაშვილი და ნიკოლოზ სობჟანიძე დაეხმარებიან. რაც შეეხება დისციპლინარულ კომიტეტს, მისი წევრები გახდნენ ლევან ლაშვილი და გიორგი თევდაძე. სკოლაში ყველა საფეხურზე დაიწყო საოლიმპიადო წრეები. შეგახსენებთ, სკოლაში გვაქვს ფიზიკის, მათემატიკის, ინფორმატიკის, ბიოლოგიისა და ქიმიის საოლიმპიადო წრეები და ამასთან უკვე დაიწყო ტურნირების წრე, რომელიც ყოველ სამშაბათს პარასკევს და შაბათს სამ საათზე ტარდება. ასევე აღსანიშნავია ახალი წიგნების თარო, რომელმაც წელს დაიწყო ფუნქციონირება. თუ რაიმე საოლიმპიადოს ან ტურნირების შესახებ მეტი შეგვიძლია ვთქვათ, შეგიძლიათ ნახოთ მათ შესახებ ვებ-პოდკასტის რეპორტაჟები, რომელიც წელს იქნება დაბეჭდილი. ჩვენი სკოლა აქტიურად ერთვება აღმოსავლეთ ევროპის სამოქალაქო განათლების მთელის მიერ ორგანიზებულ სამოქალაქო განათლების კვირაში. კვირაობის ფარგლებში განხორციელდა პოსტერების კონკურსი ჩემი წული სამყაროს უკეთესობისკენ შეცვლაში. ჟიურიმ გამოავლინა გამარჯვებული: სესილია ხუხუა მე-9 კლასი, ნინო იმემიშვილი მე-4 კლასი, ანა მამუჩაროშვილი მე-3 კლასი, ნატა მამულაშვილი მე-3 კლასი და ნინო კიკნაძე მე-5 კლასი. სკოლაში შემდეგ კვირიდან ფუნქციონირებას იწყებს ახალი მოჭადრაკეთა კლუბი, რომელიც ერთმანეთთან დააკავშირებს ჭადრაკით დაინტერესებულებს და დაეხმარება მათ თავიანთი ჭადრაკის დონის ამაღლებაში. კლუბში გამართება ხშირი შიდა სასკოლო ტურნირები, თეორიული მეცადინეობები და როგორც საკუთარი, ასევე ცნობილი თამაშების ამერიც. მეცადინეობებს ჩაატარებს კლუბმასტერი ოთარ ემინაშვილი, რომელიც შარშანდელი სასკოლო ჭადრაკის ტურნირის მეორე ადგილოსანია. თუ მეტი შეტყვა გსურთ კლუბის შესახებ, მოგწერეთ ვებ-პაგის ფეისბუქზე ან დავკავშირეთ კლუბის შემქმნელებს. მე-1 კლასელ ოთარ ემინაშვილს ან ლევან ლოლაშვილს. ან უკასრულ შემთხვევაში შეგიძლიათ დავკავშირდეთ თქვენს თვითმართველს და სთხოვოთ მას დაწეროს თვითმართველობის ჩატში. თუ უკვე ხართ დარწმუნებული, რომ გსურთ ამ კლუბის წევრობა, შეგიძლიათ აღწერაში ნახოთ Google Forms-ი და ამით გაწევრიანდეთ კლუბში. და ბოლოს, ჩვენი სკოლის მათემატიკის მასწავლებელმა გურამ სიხარულიძემ გამოაქვეყნა ახალი მათემატიკის კრებული,